NDI-ის საზოგადოებრივი აზრის კვლევის თანახმად გამოკითხულთა უმრავლესობა მიიჩნევს, რომ 2016 წლის საპარლამენტო არჩევნები მშვიდ მოწესრიგებულ გარემოში ჩატარდა. მასში მონაწილეობის მიზეზად კი რესპონდენტებმა მოქალაქეობრივი ვალი დაასახელეს. კვლევის თანახმად გამოკითხულთა უმრავლესობა 47% ფიქრობს, რომ 2012 წლის ოქტომბრისა და 2016 წლის არჩევნების პერიოდში ზეწოლის ფაქტები არ მომხდარა. დაახლოებით 92% აცხადებს, რომ არჩევნება მშვიდად ჩაიარა და მოწესრიგებულად, რაც ძალიან კარგი შედეგია. ასევე გამოიკვეთა ის ფაქტი, რომ მოსახლეობის უმრავლესობამ არჩევნებზე წასვლის და ვის მისცემდა ხმას, ეს გადაწყვეტილება მიიღო არჩევნებამდე. აღსანიშნავდა ისიც, რომ მათთვის მთავარი მიზეზი და მოტივაცია არჩევნებზე წასვლის იყო ის, რომ ეს იყო მათი სამოქალაქო ვალდებულება. საზოგადოებრივი აზრის კვლევის თანახმად გამოკითხულთა 42% ფიქრობს, რომ ახალი პარლამენტი წინაზე უკეთ იმუშავებს. 30%-ის აზრით ახალი პარლამენტის მუშაობა იგივე იქნება, ხოლო 8% მიიჩნევს, რომ მეცხრე მოწვევის საკანონმდებლო ორგანოს მუშაობა გაუარესდება. რაც შეეხება პარლამენტის მიმართულებას, აქაც მოსახლეობა 2016 წლის მართვას შედარებით უფრო ოპტიმისტურად არის განწყობილი. გამოსაკვეთია პარტიული ნიშნის განსხვავება. ქართული ოცნების მომხრეები უფრო ფიქრობენ, რომ და უფრო მეტი ნდობა აქვთ ახალი პარლამენტის მიმართულებების მიერ სხვას. და აქ მესეჯის სახით შეიძლება გაჟღერდეს ის, რომ პარლამენტის წევრებმა წევრები უნდა შეეცადონ, რომ ისინი წარმოადგენდნენ არა მარტო იმათ და თავიანთ მხარდამჭერებს, არამედ ერთი მნიშვნელოვანი რაც შეგვიძლია დავამატოთ გახლავთ ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ არჩევნები ჩატარდა, გამოკითხვა ჩატარდა არჩევნებიდან ძალიან მალე, მაინც მნიშვნელოვან ნაწილს არ შეეძლო დაასახელებინა თავისი მაჟორიტარი დეპუტატის ვინაობა. და ეს ასევე უკავშირდება იმას, რომ ადამიანები ერთნაირად აძლევდნენ ხმას პარტიას და მაჟორიტარს, ანუ უფრო ყურადღებას აქცევდნენ მის პარტიულობას, ვიდრე მის ვინაობას. საზოგადოებრივი აზრის კვლევა 2016 წლის 4 ნოემბრიდან 4 დეკემბრამდე პერიოდში პირისპირ ინტერვიუს წარმომადგენლობითი შერჩევის საფუძველზე ქვეყნის ქართულ, სომხურ და აზერბაიჯანულენოვან მოსახლეობას შორის ჩატარდა. კვლევაში საშუალო ცდომილების ზღვარი +/- 1.8%-ია.